მაგასალმებით და შემდეგი ეპიზოდის სტუმარიც უნდა გაგაცნოთ, თუმცა ჩემს უკან წარმოდგენილმა ამარა ჩაულებრივმა სასმელების კოლექციამ არ დაგაპნიოთ. რადგანაც ჩვენ სულ სხვა ამბავზე ვართ მოსული, ამით ვერ მიხვდებით ვერაფერს. მეც უნდა ვკითხო, რატო აქ ერთი ამდენი სასმელი. ჩვენი შემდეგი ეპიზოდის სტუმარია შეფ მზარეული. არაჩვეულებრივი გოგო, გოგო რომელიც საკუთარ თავს მუდამ ეჯიბრება და მუდამ წარმატებებს აღწევს საუკეთესო ნუცა სურგულაძე. ნახე როგორ წარგადგინე. ძალიან კარგი. აქ ფერბერკები იყო, ხა შამბავი იყო როგორ ხარ. კარგი, ჩე როგორ ხარ? კარგად, როგორც იქნება მოაღწია შენთან? ესე იგი უკვე გამზადებული დამხარ, ვიცოდი, ა? ყველაფერი მოწესრიგებული თავის ადგილას. მოდი მითხარი რეჟის გაკეთებას ვაპირებ და მე დავიწყოთ თან კითხვები, რაც მაქვს მე შენთან. კი ბატონო, ეს არის უგემრიელის და უმარტივესი კერძი, როგორც მახასიათებს. ხო, მას სიმარტივე და გემრიელობა. შემწევ პელმენი მოგავაკეთოთ არაშნის და ყველის соусით. და რა კარგი ამის ვაკეთებთ, რა კარგი. თუ შეიძლება ძალიან კარგი. სწორად მოსულარ, ესე იგი მე დღეს შენთან. კარგი, დავიწყოთ თან და მე შენ კითხავ, როგორ გამოიყურება შენი ერთი ჩვეულებრივი დღე. ესე იგი, ჩემ ერთი ჩვეულებრივი დღე, არასდროს არ მაქვს ჩვეულებრივი დღე და არასდროს არ მაქვს ეს და იგივე ნაირი დღე. ძალიან კარგია. კი, ნამდვილად ძალიან კარგია და მიყვარს ესეთი რეჟიმი. მე თვითონ ვადგენ ჩემს განრიგს ყოველ კვირა, ძალიან მიყვარს ეს ორგანიზებულობა სხვათა შორის და დილა ყოველთვის, თითქმის ყოველთვის კვირაში 4 დღე იწყება ვარჯიშით. ძალიან მიყვარს დილას ვარჯიში. ადამიანი. შემდეგ მივდივარ ხოლმე ზოგჯერ პროცედურებზე, ეხლა რადგან ზაფხულია, ზოგჯერ აუზემ, რომ ცოტა გამივიჩო და მივიღო D-ვიტამინი, რაც ძალიან კარგია და შემდეგ უკვე ვიწყებ გადაღებებს, ზოგჯერ სახლში, ზოგჯერ გარე გადაღებებს, მე არის მონტაჟი და აი ესე საქმიანი ხარ მუდმივად. კი, კი, გაჩნია. ყოველი დღე დაკავებული გქონს, მაგრამ თან ერთმანეთისაგან განსხვავებული, ძალიან კარგი. ჩვენი ქველოდებით არა, ტაფა გაცხალდეს. ტაფა უნდა გაცხალდეს და ავიღოთ დაახლოებით 50 გრამი კარაქი. აშაგვილი ესეთი გამოვიყენოთ და გაყინული პელმენივე ესე შევწვათ, რომ შეიბრაწოს ორივე მხრიდან. აჰა, ესე იგი გაყინულ მდგომარეობაში ვათავსებთ ტაფაზე. ეს დაიმახსოვრეთ თან, არაჩვეულებრივი სადილი თუ რა ქვია მას, არაჩვეულებრივი. კი, ესეთი სადილი არის, ნამდვილად. სადილი მზადდება თქვენთვის სპეციალურად. ნუცა შენი ყოველი დღე გავიგეთ რომ დაკავებულია ძალიან ბევრი საქმე მაქვს, თუმცა მე მინდა დავწყო სუთავიდან. როდის მოხდა შენი პირველი ესეთი ძალიან ახლო კონტაქტი ამ კულინარიასთან და როდის მიხვდი რომ გინდოდა ეს პროფესია? ახო, კონტაქტი ძალიან ხრმა ბავშვობაში დაიწყო, სხვათა შორის, აი ბაღში რო ვიყავი, მაშინაც კი სამზარეულოში მიპოვიდით, კი, რადგან აი მუსიკის გაკვეთილები არ მიყვარდა, შენგან გასხოვებით, მე ვერ ვიყავი. კი, და ამიტომ შევიპარებოდი ხოლმე სამზარეულოში და ვეხმარებოდი მზარეულს, რომ მოგემზადებინა სხვადასხვა დესერტები. დესერტები მიყვარდა მაშინ. მე რო ვისდებოდი 8 წლის ამ წლის რო ვიყავი, მაშინ უყურებდი ხოლმე გადაცემებს, აი კულინარიულ გადაცემებს, რომელიც გადიოდა ტელევიზიაში. და შემდეგ უკვე 16 წლის რომ გავხდი, უკვე ვიცოდი რომ რაღაც არ მომწოდა ეს განათლების სისტემა, რომელიც იყო რომ და ზარიყავით წიგნებში, გვეწერა რაღაცა. აუცილებლად შეგვემარებინა უმაღლესში, დიპლომი აგვეო, კი ბატონო. და თქვი რომ მე ძალიან მომწოდება შეფზარეულობა, რადგან უფრო საინტერესო არის თქო და მრავალფეროვანი ხო და მამაჩემს ეს გამოუცხადე, რომ საფრანგეთში წავიდე, რომ დავეუფლო ამ პროფესიას. ნუ ჯერ სკოლა უნდა დამთავრა, მე მთავრებინა რა თქმა უნდა ატესტატი უნდა ამეღო და ამის შემდეგ რაც მინდოდა ის გამეკეთებინა. ამიტომ ნამდვილად დავამთავრე სკოლა საფრანგეთში და იქ სადაც რომელ ქალაქშიც მოხვდი, ოჯახში ვცხოვრობდი ფრანგ. იქ იმ ქალაქში იყო გორდონ რამსის რესტორანი. აი გორდონ რამსის, მე მახსოვს შენი შეხვედრა გორდონ რამსთან. და ისე დაემთხრა ბორდოში იყო მისი რესტორანი. და მივედი მასთან, მასთან იქ არისო რა თქმა უნდა, მის რესტორანში და მივიტანე ჩემი CV, რომელიც თითქმის სარიელი იყო, პირველ სკოლა ახალი დამთავრებული იყო და სამოტივაციო წერილი და ზუსტად სამ დღეში დამერეკეს, რომ მიღებული ხარ და თუ შეიძლება დაიწყებ ჩვენთან მუშაობა და ეს იყო ჩემთვის აი რეალურად დასაწყისი 2017 წელი იყო სექტემბერი, ეს სტარტისთვის არაჩვეულებრივი ადგილი იყო. ნამდვილად არის მას ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე მან, აი ძალიან ბევრი რამე ვისწავლე და მივიღე გამოცდილება და ამის შემდეგ უკვე მივხვდი რომ ეს ის პროფესია იყო რომელიც მთელი ცხოვრება მინდოდა რომ აი ამას გავყოლოდი და ეს ძალიან დიდი ბედნიერება როცა ამას აქ შემას ვპოულობთ. სხვათაშორის კიდე ეს მაინტერესებს ძალიან საიდან ჩამოგიყალიბდა ესეთი ხასიათი დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება, საკუთარ თავზე პასუხისგებლობის აღება. ამას ცოტა დიდასაქში ვერ ახერხებენ ადამიანები. მშობლები ძალიან დიდი გავლენა არის. ეს რადგან აი ძალიან თავისუფალი დამოუკიდებლობა ქონდა და არასოდეს არ გვშიდნენ და აი ყოველთვის გვიღებდნენ ისეთები, როგორც ვიყავთ ჩვენი ხასიათით და პირიქით აი ჩვენს ძლიერ მხარეს უნდათ რომ მაქსიმალურად გაემდიდრებინათ ჩვენი ეს ძლიერ მხარე, ჩვენი ინტერესები და ეს ძალიან
Բերս նիշաս ասեմ մամա չեմ արի ձալիան ծեսրիգա ասերով մտպատա, մեծ միսի խասիատի գամամ խոտա, բավ շոբիտան այմ իգորս ոպեր դալգելուլի ու արից նեստարովիցի խոլպերի դա, դիլտրոտ գեմ դեղ կարբի Ես եմոցիար ուարգետ էո, դա ավշի, մոխերու եխմա միրիք իդև էրտխել չյանի մա ուրեպլիստոր։ Ես է գիրեց եմ տիշեմ դակետ էպսը կադավոտիվար չէ։ Արմերգինը չեմ ստաժրեմ տասրուլ է պամտե, որի գվիրի թատրը, կայի մարդան ձայլանդի դի ես ենտի հեսաստավուլի, ալկան աթի կլիս յուբիլ է իկո, ամսաստ ումրոսի, ալկան գրանդոտ էլ է իկո, դա զուզտա չամոտիով, դա ամ կոնիստի է Արմերգին է խվել ադամենց կարայիք ոտա սամզարովուշի գորդոն, չեմ սկարդան, որ մեզ ամգտա միսի նախով պատուս լադեղի պատա, նուկ ալանքրով վեր կադավիղատ մոգուերի դարաղաց, ռաղաց, ռաղաց, դա նում է ձալիան մինդա մագրամ արգավոմի միտա ուպե աթի սատի արիս, դա մեր առամ խալղթան դա վարիկ եպ վուագրաս տրաղաստ ենտանոր, դա ուսատ մեզ միս գորդոնիս խմարում է ձարիս թելս սաստ ումրոշի մեկրովոնի էր չարտուլի, դա միսի խմայից Մե չեմի ես այդ ծանձարով ուղոս կուտիտ, ես այդ ուտ կունավի գավից, ընձարի լողավիստա, գավծի է այս խալխի, Մակսիմա ուրատ ես է գավծի է, դա շեղուդի բար ես է կուտիտա բեղուպնեմիրով դացուարի գորդենիսը, բեղուպնեմիրով Մոգետ ես մայց ուտկավար մեծ անչի ուտի վարդը ուտկավարդրով մինդալ խետավ չէ մի միզանից սին միտ կասա եխար ոգոր շեիլ լեպարով ուկամին գամով բրումտեմա միսի մեկո բրեմիս ուտա աղմարջին ձանսը որելի խալխետամ Ամացմարը ուտխրաս կարդան մոտ ամին է խատաք այի որից ուտի դա մել լոտեղով դա այսը վելուտեպի այսի սաղպալով կավարդախ այլ չեմ զարևոլ եմ խետավունուկ նա հասակ էթե որագին դա ումանդադա մետք է Սատքոնա մարկերի դա կուտի մովիղծենի, մետք ունա մամիցար, խելի խելի մամիցարը, սխատը շորիս իմ դացոն, պոտո կատավույխոր, ու մել մած արմի շվերտա։ Հավիտան դա գավուարա, իմ բայտանը։ Իտա պոտորում կատավույղ Արաժանուս ախասիացեպս նաղերդիս կանգանս խոյովիտ աջրա, ամիտոմ արգուներում այջրաս, ամիտոմ Ահհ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 
და ეს ძალიან კარგად იწელება. Да, если ты хоть чаднеба, да, не выхлеп, рагат, ну, калориули кэфи არის, მაგრამ там ძალიან გემრიელია. Эхла მე მოიტანა საოცარი სურნელი. Да, ასეთი შეკითხვა მაქვს მე შენთან. Имисатვის რომ გახდე ძალიან მაღალი ხარისხის მზარეული.
Nosvats da gemots tanabrat ganvitarebuli unda kondes zalya magodoneze. Ra tkma unda da spetsialuri varjishebits aris. Das ambob. Ki namdulat rotsav sinjavt. Rotsav sinjavt ratsas tarmudgine unda tan shevisqutkot radgan tavari receptorebi mains aris tskhvirshi da chven pirshro ugejavt. Ese tskhvirshi tskhvirdan gamodis da an მიხვდი ეს პირდან შედის, ხვირდან გამოდის და აქ გვხსნებთ უფრო მეტ არომა. ანუ აქედან ვიგებ ჩვენ რეალურად რას მივირთ მე. რა თქმა უნდა. იცოდით ხო ეს ამბავი, მე არ მიცოდი. რომ უფრო ღრმად გავიგოთ. ესე იგი, ორივე უნდა მუშაობდეს 100%-ის გამართულად. რა თქმა უნდა, კი. ფოთოშორის კორონას შემდეგ ერთი წელი არ მქონდა და როგორ ტანჯოში გაატარე ხო ეგ ამბავი. ძალიან, რომ საპნის გამო ქონდა ყველაფერს და ნუ ეხა ძლივს დაბრუნდა, მაგრამ ბოლომდე არ არის განვითარებული მაინც. მაგრამ აკეთებს იმარჯიშებს, იმარჯიშებს, რომელიც ეხმარება ყველაფერს. და ყოველ დღე რა ცესები მქონდა, ლიმონი, დარიჩინი, შოკოლადი, წიწაკა და ასე შემდეგ და თუ შეგიძლია შეადარო შენი ბავშვობა რომელიმე გემოს. კი, ვანილი. აი ვანილი არის ჩემი ბავშვობა, მაგრამ აი დღემდე ჩემი საყვარელი ერთ-ერთი საყვარელი. სუნიაკ, რადგან ეს პაკეტები ვანილის, ყოველთვის ამას ვიყენებდი ვანილის კრემში, თქვა კექსში, ჯოგურტები მიყვარდა ძალიან და ნაყინი. ნაყინი იყო ვანილის ჩემთვის, აი შემეძლო ყოველ დღე მეჭამეს ამცარში საფხულში და ნუ ნამდვილად ჩემი ერთ-ერთი ბავშვობის გამორჩეული გემო არის ეს. ქართულ კერძებზე რომ გადავიდეთ, აი ავიღოთ ხაჭაპური, რომელიც ესეთია უკვე გავიდა ცოტა საზღვრებს გარეთ და იცის საზოგადოება მარათ ქვეყანაში, ქვეყნაშინით არამედ ქვეყნის გარეთაც. აქვს თუ არა ჩვენს ხაჭაპურს იმის პოტენციალი, რომ გახდეს პიცასავით პოპულარული? რა თქმა უნდა, აქვს და ვინც სინჯავს ძალიან უყვარს, მოსწონთ საფრანგეთში რომ ჩავდიარ ხოლმე, ყოველთვის თქვენ რომ აჭარული ხაჭაპური დავუმზადო. ინდად ორიგინალური კერძია და ფორმა იმდანაც ორიგინალური აქვს, რომ აქვს 100%-იანი პერსპექტივა, რომ გახდეს როგორც პიცა. შეხოთ პიცა კარბონარაც ესე კეთდება, კვერცხის გული აქვს ხოლმე შუაში და ყველი რა თქმა უნდა და ნაღები და ბეკონი. ამიტომ კი რა თქმა უნდა შეგვიძლია ავიყვანოთ, მაგრამ ჩემ ესე უფრო მეტი ექსპერიმენტი უნდა ჩავტაროთ, მეტი ინგრედიენტი დავუმატოთ, რადგან ყოველთვის ქართველებს გვიყვარს. იყოს ხო საზოგადოებისთვის. ჩვენც ქართველებს უყვარს, აი მარტივად როგორც ტრადიციები იყავთ, ამით ვერ განვითარდებით, აუცილებელი ექსპერიმენტების ჩატარება, რაღაც ინგრედიენტების დამატება, ახალი ინგრედიენტების მოყვანა, მაგალითად ბოსტნეული სიქხილით. ჩვენთან ერიდებიან, ანუ ამას ამბობთ. ძალიან, აი მინიმალურ წარმოიდგინე, აი ჩემ რეცეპტებში ბლოგზე ნიორ თუ დავუმატებ ჩიხირთმას, ამაზე არის ომი, რომ ნიორი არ უნდა და აი ხო ხდება მე ხარ კიდე იქ სა. ეს ისე ყველაფერში ჩანს, იმ სიახლეებს მიღება რომ გვიჭირს, ესე იგი ჩანს კულინარიაშიც, ესე იგი ძალიან კარგად. ხო და ბოსბაში თუ ჩიხირთმა? ჩიხირთმა. ჩიხირთმა. აი ამ ტრადიციულ იმ ლეგენდარულ შეკითხვაზე ნუცა გაქვცა პასუხი. შენ ჩიხირთო? სხვა შორს მე ბოსბაში ძალიან მომეწონა. ხო, გაში როგორ გაკეთებულია, შეიძლება ძალიან ცუდი გაკეთებული შეხერთმა იყოს და კარგად გაკეთებული, მაგრამ ამ შემთხვევაში შეთქმამდე მასე გავაჩერ პარჩევანს, მაგრამ ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ აკეთებს, როგორ გაკეთებულია გემო, შეზავება და პროდუქტი. ყველაზე დიდი მნიშვნელობა კერძში აქვს, რა პროდუქტი არის გამოყენებული ამ კერძში, ამიტომ შენი გაკეთებული კერძებიდან რომელს გამოარჩევ ყველაზე მეტად? ჩემი გაკეთებული კერძებიდან ალბათ გამახსენდება კარგად გავაკეთე ხინკალი, ტრიუფელით, დამბალხაჭოთი, პარმეზანის соусით და ძალიან ისეთი კარგი შეფასება მოყვა ამ კერძს. ამიტომ მახსოვს კარგად ეგ კერძი და დღემდე დაგემრიელია მართლა. მიშელინის ვარსკვლავი, რას ფიქრობ აბა ამას? ახლა ის ეგორი ტრენდია უკვე, აღარ არის იმდენად ეს ვარსკვლავებზე სირბილი, იმდანაც აღარ არის, რადგან წარმოიდგინე, ყველა მიშელინის ვარსკვლავიანი რესტორანი ძალიან დიდ კრიზისის წინ დგას, რადგან ძალიან ძვირი ღირს ესეთი რესტორნების შენახვა და თითქმის არც ერთი რესტორანი არ გადის მოგებაზე. უბრალოდ ეს არის პრესტიჟის ამბავი და რა თქმა უნდა, ძალიან კარგია და როცა უკვე შემდგარი ადამიანი ხარ და გაქვს ამის რესურსი, უნდა გქონდეს ერთი რესტორანი ესე და მიშელინიანები. რა თქმა უნდა, კი და თუ ეს რესტორანის მოგებაზე გავიდა, საერთოდ შეიძლება ყველაფერი მოგებული გაქვს, იმიტომ რომ ძირითადად არ მუშაობს ეს იმდენად კარგად, რადგან ძალიან ბევრი ხალხი უნდა, პროდუქტები ძალიან ძვირიანია და არ ყავს იმდენი მომხმარებელი, რომ კარგად იმუშაოს, ამიტომ აი ეს 50-50. მე განსაკუთრებულად ველოდები და მგონია, რომ შენ ერთ დღესაც შენს საკუთარ რესტორანს გახსნი, სადაც იქნება ესეთი ძალიან თამამი ახალი გემოებით, რაღაცა საინტერესო კერძები, საინტერესო მორთმეული. კი, ეს იქნება ალბათ მაშინ, როცა საქართველოში ვიძახი, როცა ხალხი მიიღებს ასეთ სამზარეულოს, ჯერჯერობით უფრო კომფორტ
ფუდი უყარს ჩვენს. ჩადი, ყველი მარტივად კიტრი პომიდორი. კი, და უფრო აი როგორც აი აზიური სამზარეულო, სუში და ნუ ფასტფუდი არის ახლა ყველაზე ტრენდში, ასე რომ ვთქვათ, არ მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოში. ამიტომ მე მინდა ახლა ჩემი მიზანია გავაკეთო ჯანსაღი სამზარეულო. თან გემრიელი, ძალიან გემრიელი ჯანსაღი სამზარეულო. ხო, რაღაცა თითქოს არ ასოცირდება ეგორი ერთმანეთთან. კი, და ძირითადად ახლა მეც ვიძახებ ხოლმე ხშირად აი ჯანსაღს, მაგრამ თან ან ერთია, ჯანსაღი არ არის რეალურად იმის შემოადგენლობა და ვითომ ეს რა ფოთლებს დაადება და ვითომ ჯანსაღია, ან იმდენად თუ გემურია, რომ უბრალოდ არ იჭმევა და მინდა რომ აი რა სტერეოტიპი დავარღვიო და ჩემი გავაკეთო, რომელიც იქნება ძალიან გემრიელი, ძალიან ჯანსაღი და რეალურად რაღაც სიახლე იქნება. ასე მე უნდა ვთქვა კიდევ ერთი რამ, რომ ჩემთვის საოცარი არის, რომ ადამიანი, რომელიც ერთი მხრივ ამ კულინარიაში ძალიან მაგარია, აღმოჩნდა, რომ კიდევ სხვა რაღაცებშიც აღმოჩნდა ძალიან მაგარი ნიცა და ბოლო დროს შეთავაზობ შენს გამომწერებს, ასე ვთქვა, ჯანსაღი ცხოვრების წესს. კვებას, ვარჯიშს, მოტივაციას აძლევ და არ იღლები არასდროს საკუთარ თავთან ჭიდაობით, სუ ყოველდღე დატვირთული რეჟიმით, ახალი კერძები, აბა ივარჯიშე, გავარდი, აბა გამოვარდი, ის გადაიღე, ეს არ გამოგჩეს, გაარეკლამე. სადმე ისვენე? ა ის როგორ არის ცუდა თუ როცა ვისვენებ ხოლმე? აი არ შემიძლია ვერ ვიტან დასვენებას და ჩემი არ არის მართლა. ამასობაში ჩვენ მაკერძმა რა ქნა? სად არის? შეგვიძლია დავასერვიროთ? მნიშვნელოვანია. შენიაზეთ მამაკაცის გულზე მიმავალიგზა მართლა კუჭეკადი ის? იცი რა, თან დიდი მნიშვნელობა აქვს რომ ვიცოდეთ მზადება, მაგრამ მამაკაცებს უნდა იცოდეს ჩვენთვის მომზადება და ასე შემდეგ ჩემი. ანუ იმისის თუ გადის ჩვენიც გამოდის აკეთ, ხო? მართალი ხარ შენ. ანუ იმის ასე მომუნდა, რა არის, როცა შენი საყვარელი ადამიანი იმზადებს შენ კერძს. არა ჩვეულებრივი. ზრუნავს შენზე. აი შენ ამ აქტიურ ცხოვრებას. ჯერ პატარა ხარ და ამდენი გაქვს მასწრებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ წინ ძალიან დიდი გზა გაქვს და კიდევ ძალიან ბევრს მოასწრებ. აი საბოლოო ჯამში რო შეხედავ სურათად. ხო, შენს ცხოვრებას, აი როგორი სურათი გინდა წარმოიდგინა? აი როგორი, როგორ დახატავდი შენს ცხოვრებას ერთ სურათში? ძალიან, აი რაღაც ესე რა ხა ამომიტივტივ და ესე თქო წარმატება, ძალიან მინდა რომ წარმატებული ვიყო რეალურად და ბედნიერი. აი ეს ღიმილს ხედავ და რაღაც აი ვარსკვლავებს და აი როცა ბედნიერი ვარ, რეალურად ბედნიერი ვარ და რა თქმა უნდა კი, თოთი შორის გორდონის მომწერით. ერთხელ მითხრეს რომ ეს ის პროფესია რეალურად რომ ცენ ცხოვრების ბოლომდე რაც ხელზე მაწერია, მე მგონი რომ პროფესია ერთი გაქვს ცხოვრების ბოლომდე. კი, ხოთ შორის ნჯერა. ქირომანტია. კი, და ჩემიც კითხულობდა ხოლმე რაღაცებს და ერთი გოგო იყო, ეს ნიჭი ქონდა და ესე მითხრა რომ შორის შენ პროფესიას არიცული მოყი. არიცული პროფესიას და ხოთ შორის შენი ქმარიც მზარეული არის. სასწაული რანაირად როგორ გამოიცნო. ნახოთ, არ ვიცი, ეს სხვაც როცის 16-ში იყო მაშინ და რას ჩვენ ძალიან პატარა რა იყავ. მანახე ერთება რომელ ზონზეა? არ ვიცი, რაღაც მოკეთ. ნუ ეს ცხოვრების ხაზი არისო? ნახე რა, ნარბენი ბავშვია, რამდენი საკეთ ამაჭებთან ნახე, სულ ორი ხაზი არის. შენ ნახე, დედა. აი ეს არის, უნდა იაროთ, იმდა იმოძრავოთ, მეგობრებო, თავგადასავლები და პროფესია შეუცვლელი. კი. გასინჯო, ხო თუ უნდა მაყურებინო? ნუ გასჩება მარილი აკლდეს ისე. ნაცადე. საერთგამისინჯავს და ამიტომ. ზეპირად მომომზადე. შეიძლება ცხარე იყოს. სად არის დაკვიდა წინ საფარი? ძალიან გემრიელი ხო? მაგრამ ხო წუთი ჩავიწერ მე მეც გამომადგენობა მცხოვრებაში. კი, კი, რაც. ნუ ვადევნებ ხოლმე თვალს სხვათა შორის, ვერ ვაკეთებ უბრალოდ, მაგრამ გეყურებ. აი მეგობრებო, აჰა, შეხედეთ რა სილამაზეა და გემუარი ისეთი, აი აბა მოდი თქვენამდე. ძალიან დიდი მადლობა. არაჩვეულებრივი ნუცა სურგულაძე იყო ჩვენთან ჩემს რუბრიკაში სტუმრად, მაგრამ ისე გამოვიდა რომ ჩვენ ვესტუმრეთ და უგებრიელის კერძიც გამოგვივიდა, რომელიც შეგეძლიათ თან უყუროთ, თან გააკეთოთ და თქვენც მიიღებთ ინტერვიუს დასრულების ბოლოს ამ გემრიელ კერძს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და შენი მიზნების და ოცნებების ასრულებას, რა თქმა უნდა. მადლობა, ძალიან დიდი.